მოგესალმებით ჩემო კარგებო, ჩემო მეგობრებო, ჩვენ ვიმყოფებით ტაროს არხზე და ჩვენ ვსაუბრობთ რაზე იცით? რასაც ჩქარობთ, რასაც ჩქარობთ, რისი მიღწევაც გინდათ. ვნახოთ აბა სად არის ეს, რისი მიღწევაც გინდათ და როგორ ხედავს პერსპექტივებს. აი ამ თქვენი ჩანაფიქრის ასრულების პერსპექტივებს, სად არის, რამდენად შორს არის, თუ ახლოს არის ჩვენგან, რა გამოწვევები გვაქვს სამყაროდან, როგორ უნდა მოვიქცეთ, რა უნდა ვიცოდეთ, რაც არ ვიცით. აბა შევხედოთ ამ ყველაფერზე პასუხს გაგვცემს წრიული ტარო. რაღაც ამოვარდა. აი ნახეთ, ქალბატონებისთვის, ქალბატონებისთვის ამოვიდა იმპერატრიცა. აი აი ესეთნაირად. ოღონდ მინდა გითხრათ, რომ თქვენ წარსულში უფრო ყოჩაღი იყავით, უფრო შანსიანი, უფრო წარმატებული, უფრო შარმიანი. წარსულში, აბა ეხლა რა ხდება? იყოს ეს. ეხლა რა ხდება? ქალბატონებისთვის ვსაუბრობ ჯერ. აბა ვნახოთ. დარჩით, მოდით ვიდეოს ბოლომდე, მიყურეთ, მისმინეთ, იხალისეთ. რა იცით, იქნება ისეთ ინფორმაცია, წამოვიდეს, რომ დაგეხმაროთ, რეზონირდეს თქვენთან მიმართებაში. დარჩით. ნახოთ, ესე იგი, თქვენ ამოხვედით, ქალბატონებისთვის ამოვიდა ეს არკანი. იმპერატრიცა. მეორე. მეორე. ქალბატონი იმპერატრიცა. ქალბატონო იმპერატრიცა. თქვენთვის მარჯვნიდან მოდის რაღაცა ისეთი სიტუაცია, რომელიც იქნება ძალიან ძალიან წინ დაუხედავი ნაბიჯი გადადგმული თქვენს, თქვენი მხრიდან. ამიტომ ეს გაითვალისწინეთ. მომავლიდან მოდის წინ დაუხედავი ნაბიჯი თქვენი მხრიდან, შეიძლება გადადგათ ნაბიჯი, რაღაც ძალიან ისეთი აი ესეთი ბრიყული, ბრიყული ნაბიჯი. აბა რას მოგიტანთ ეს ნაბიჯი, შევხედოთ. რას მოგიტანთ ეს ნაბიჯი? მოგიტანთ პრობლემას. პრობლემას მოგიტანთ და საჭირო გახდება ვიღაცის დახმარება, ვიღაცის ჩართულობა, რომ გაგიყვანოთ თქვენ აი ამ რეთქენ ამ ღელვარე სიტუაციიდან მეორე უფრო მშვიდ მხარეს. კარგით, ეს ძალიან ისე მოკლედ. თქვენი ჩანაფიქრი, თქვენი სამომავლო ჩანაფიქრი შევხედოთ აბა. რასაც თქვენ გეგმავთ სამომავლოდ, რამდენად ახლოს არის თუ შორს თქვენგან. ფაქტიურად ეს არის უფრო გამოდის ტრანსცენდენტული თამაში. იმიტომ რომ იყურებთ თქვენ, ვიღებ არკანებს. თქვენი ჩართულობით ხდება. შეიძლება აი ეს სხვა დროს უფრო ისე ხდება ხოლმე, რომ აი ჩაიფიქრებთ ხოლმე რომელიმე არკანზე, მაგრამ თქვენ რო უყურებთ აი ამ არკანებს, ეს უკვე თქვენი ჩართულობა, იმიტომ რომ ყურადღების საითაც მიდის ადამიანის ყურადღება, იქით მიდის მისი ენერგიაც. წარმოიდგინეთ ახლა მე რამდენი ადამიანი მიყურებს, ხო? რამდენი ადამიანი, წარმოიდგინეთ. ჩვენი არხი რამდენ ადამიანს აქვს გამოწერილი? გადახედეთ, ნახეთ. 10700 ფაქტიურად უკვე. 10700, ეს არ არის ცოტა. არ არის ცოტა, ჩემო კარგებო და უღრმესი მადლობა ყველას თქვენ, რომ იმდენად მოგწონთ ჩემი არხი, რომ ხართ ჩემი გამომწერები, მიყურებთ, მისმენთ. ძალიან მიხარია, რომ ამდენი ხართ. ძალიან მიხარია. კარგით, მოდით ახლა ნახოთ თქვენი ჩანაფიქრი, როგორ ხედავს ტარო თქვენს ჩანაფიქრს, თქვენს სამომავლო ჩანაფიქრს. წრიული ტარო, რა ინფორმაცია აქვს თქვენთვის თქვენს ჩანაფიქრთან დაკავშირებით? გარანტიას ვერ ვიძლევი, რომ ახლა ყოველ თქვენთაგანზე ასრულდება ეს ინფორმაცია, იმიტომ რომ თქვენ ძალიან ბევრნი ხართ. ტარო ერთია, ერთი ინფორმაცია იძლევა. ეს წარმოუდგენელია, რომ ყველაზე ასრულდეს და რეზონირდეს. აი თქვენ თვითონ უნდა მიხვდეთ, ვისაც მიესადაგება, ვის საკითხორებასაც მიესადაგება. მოდით შევხედოთ ჯერ თქვენ, აბა როგორ ხედავთ? რომ უბრალოდ გააკეთოთ აი ესეთი შედარება ჯერ. თქვენ ხედავთ ასეთნაირად თქვენ ცხოვრებაში ჩანს ესეთი მოფლირტავი ადამიანი? მოფლირტავი ადამიანი და თქვენ ხართ ძალიან შარმიანი. აბა როგორ ხედავთ თქვენ? ო, ცოტა არ იყოს, რაღაცა სისუსტე გაქვთ თქვენ. სისუსტე, უნდა დავაკონკრეტო ახლა, სისუსტე რომანტიული ურთიერთობის მიმართ. თქვენ ან შეყვარებული ხართ, ან განიცდით აი ამ გრძნობას.
შეიძლება ახლა დაპაუზებული ეს ურთიერთობა, შეიძლება გასულია თქვენგან, მოკლედ შეყვარებული ქალის არგანი ამოვიდა, ეს არის სისუსტე, ხო? დემონურად შეპყრობილი ხართ თქვენ ამ გრძნობის მიერ. Მოდით ვნახოთ სადამდე მიგიყვანთ ეს სისუსტე რომანტიკული ურთიერთობის მიმართ ის და ამოვიდა კიდევაც პიროვნება, რომელმაც დაიწყო ეს ურთიერთობა თავიდანვე ამის წამოწყება. Გრძნობებით რაღაც ისე მოაბიჯებს, მოეწონეთ და ნუ დარწმუნებულია რომ თქვენ მისი გახდებით და ასე შემდეგ. Მოდით ვნახოთ აბა რა გაგრძელება ექნება ამ ურთიერთობას. Ნუ მე ვსაუბრობ, გამოვიდა რაღაც პირადი ურთიერთობა და შევხედოთ ახლა. Შევხედოთ წყალქვეშა დინებები. წყალქვეშა დინებები თქვენ ჩანხართ როგორც იდუმალი ქალბატონი. Ინტუიციური ქალბატონი, ინტუიცია ძალიან კარგად გაქვთ განვითარებული. Თან ამავე დროს იცით რა არის, თქვენ გიზიდავთ კარიერული წარმატება, თითქოს რაღაცა სწავლაში ხართ, რაღაცა სწავლობთ. Აი ნახეთ, ქალბატონი რომელიც ვითარდება, მენტალურად ვითარდება, ინტელექტუალურად ვითარდება. ინტელექტუალებს მოსდით ესეთი შეცდომა, ესე გადაეშვებიან ხოლმე რომანტიკულ ურთიერთობაში. Არაუშავს, ეს არის ერთგვარი გამოცდა თქვენთვის. Შევხედოთ აბა. Აი ნახეთ. Კი ბატონო, რაღაცა პერიოდი თითქოს იყო რომ ეს მამაკაცი თქვენ დაგიდგათ გვერდში და თქვენც მოგეჩვენათ ისე რომ ნუ რაღაცა ძალიან ისეთ პერიოდში გამოჩნდა ეს მამაკაცი, როცა თქვენ ძალიან გჭირდებოდათ, როგორც დამამშვიდებელი, აი ასეთნაირად. Როგორ ისარგებლა ამ პიროვნებამ, შევხედოთ აბა თქვენი აი ამ ნდობით. წყალქვეშა დინებები. წყალქვეშა დინებები ამ პიროვნებამ ისარგებლა ასეთნაირად, რომ მას გაუჩნდა გრძნობა და მას გაუჩნდა, ნუ რა თქმა უნდა, ტოლვა გაუჩნდა თქვენს მიმართ და მიზანსაც აღწევს გარკვეულ წილად. Მაგრამ მინდა გითხრათ, რომ ეს არის ნამდვილი ბუტაფორია ადამიანი, იმიტომ რომ ეს არის მარტო სიტყვებით. Სიტყვებით ადამიანი, რომ სიტყვებით გაგიმაგროთ გული, სიტყვებით დაგიდგეთ გვერდით, მაგრამ ისე არის სიმყარეს მოკლებული. ნახეთ, აი საძირკველი არ აქვს, საძირკველი კი არა და როგორ გითხარ, აი სიმყარე აქვს. შეუმდგარი მამაკაცია, შეუმდგარი. ის მარტო მას მარტო აინტერესებს აი ფიზიკური ტოლვა, ფიზიკური სიახლოვე. შევხედოთ ახლა ამ მამაკაცის გასვლას, შემოსვლას, გასვლას და აჰა. Ну, ამოვიდა კიდევაც. აი ესეთი ასაკის მიუხედავად, ეს არის ჩამოუყალიბებელი, ძალიან არასერიოზული ურთიერთობაში მამაკაცი. Ну, რაღაცა ესეთი ინფორმაცია მოდის, იცით, მამაკაცი რაღაც მოტრფიალე, ფლირტი, აქაც. აი ყველგან ამოდის რაღაცა მამაკაცი. თითქოს ერთ პიროვნებაზე ვსაუბრობთ და აქ თქვენ მარტო ხართ ერთი. Ქალბატონი, ინტელექტუალური, მენტალურად განვითარებული ქალბატონი. Მოდით ვნახოთ ახლა რამდენად გიღირთ თქვენ ეს ურთიერთობა და შემდეგ გადავიდეთ სხვა საკითხზე, იმიტომ რომ გარდა ამისა კიდევ ადამიანს რამდენი საფიქრალი აქვს, რამდენი სანატრებელი აქვს, რამდენი ის აქვს ჩანაფიქრი და გეგმა, ხო, მარტო პირადი ურთიერთობა ხომ არ არის. Მოდით მოკლედ შევეკითხოთ ახლა რა განვითარება ექნება ამ ურთიერთობას და გადავიდეთ სხვა საკითხზე. აბა შევეკითხოთ, რა განვითარება ექნება ამ ურთიერთობას? Არც არაფერი. თქვენი დარდი ჩანს აქ, დარდი ჩანს და ნახოთ ეს პიროვნება სად ჩანს ამ დროს. Დარდი ჩანს და ნახეთ უკვე ეს პიროვნება თქვენს მანიპულაციას ახდენს. Ძალიან კარგად იცის, რომ თქვენ ამ მდგომარეობაში ხართ და ძალიან კარგად იცის, რომ თქვენ განცდებში ხართ მის გამო. ის გაგვერდებათ თქვენ, როდის რას იზად, როდის გადადგავთ მისკენ ნაბიჯს. სუფთაწყლის ეგოისტი ადამიანი, სუფთაწყლის სადისტი ადამიანი და სუფთაწყლის ენერგოვამპირი ადამიანი. ამიტომ გაითვალისწინეთ, შემოკარგებო, მომოექცევით ასეთი ენერგოვამპირების ეგავლენის ქვეშ. გაითვალისწინეთ. Როცა გიყვარდებათ ადამიანი, იქ უნდა დაიცვათ ზომიერება. მთლიანად არ უნდა გადაეშვათ ამ გრძნობების მორევში. უნდა შეგეძლოთ, აი რაღაც თავისუფალი სივრცე უნდა დაიტოვოთ, რომ იფიქროთ, რომ იაზროვნოთ. ეხლა ვნახოთ ინფორმაცია მათვის, ვისაც აინტერესებს კარიერული წარმატება. ვნახოთ მომავალში რა იქნება, რა გამონათება იქნება თქვენთვის. აბა შევხედოთ კარიერასთან დაკავშირებით.
კარიერასთან დაკავშირებით. ძველი პერიოდი მთავრდება, უკმაყოფილება მთავრდება და ყველაფერი კარგი არის მომავალში. Აბა შევხედოთ მომავლიდან რა მოდის. Მომავლიდან რა მოდის. Აი, შეიძლება ითქვას, რომ რაღაც ბევრი წინააღმდეგობების მიუხედავად თქვენ დგებით ფეხზე და რაღაც ახლიდან განახლება იწყება, რაღაც ახალი ინტერესებით კიდევთ ხელს ამ თქვენ საქმიანობას. Შეიძლება სულაც სხვა საქმე იყოს, მაგრამ აი რაღაცა ბევრ პრობლემას გადალახავთ. ბევრი წინააღმდეგობა იქნება და ბევრ წინააღმდეგობას გადალახავთ. Შეიძლება ესენი იყვნენ უბრალოდ მოწინააღმდეგე ადამიანები. Ამათაც აჯობებთ, იმიტომ რომ ზევიდან დასკერით ყველას, ნახეთ? Ზევიდან დასკერით. Თქვენ ხართ გამარჯვებული. Თუმცა ენერგიას გაცლით ეს ამდენი ბრძოლა. Მაგრამ თქვენ მაინც მაღლად ხართ. Აბა შევხედოთ თქვენი. Ну, აქ ესეთი პერიოდი გაქვთ თქვენ, როცა ადამიანი უნდა იყოს ცოტა იყოს მომჭირნე. Ადრე რომ იყავით ფლანგველი, ეხლა თქვენს თავს ამის უფლებას ვერ აძლევთ, იმიტომ რომ იმდენი შემოსავალი არ არის. იმიტომ რომ ეხლა ესეთი პერიოდი გაქვთ თქვენ, ხომ ფეხზე უნდა დადგეთ ხო ესია. Რაც შეეხება გამოვიდა ესეთი რვიანის თასები. Რვიანის თასები პირად ურთიერთობაში წარმატება, ესა წარმატება მეთქი, წარუმატებლობა ქონდათ წარსულში და აი ამ წარუმატებლობამ გარკვეულწილად იმოქმედა ამ თქვენს ფინანსებზე და თქვენს კარიერაზე, თქვენს საქმიანობაზე. Რა თქმა უნდა, ეს ემოციები მოქმედებს ყველაფერზე. Და ამოდის აი ეს სიტუაცია. Ხო, ну ეს იგივე გაგრძელება, თქვენი პარტნიორული ურთიერთობა კრახს განიცდის. Იგივე ამოდის, იგივე ფიქრები, ფიქრია ხართ, გიყვართ ფიქრი. გადაჭარბებული ფიქრი ზოგადად კარგია, ადამიანი უნდა ფიქრობდეს, მაგრამ გადაჭარბებული ფიქრიც არ ვარგა და არ ვარგა იცით რაზე ფიქრი? Სულ წარსულზე. წარსულზე და წარუმატებლობაზე ფიქრი არ ვარგა. Პირიქით, უნდა შეცვალოთ ეს ფიქრები, უნდა იფიქროთ წარმატებაზე, რომ კარგად ხართ, რომ ყოჩა გათხართ, რომ ყველაფერი კარგად მიდის. Აი ამაზე უნდა იფიქროთ. ვიზუალიზაციის პრინციპით უნდა წარმოიდგინოთ, რომ უკვე ხართ ბედნიერი, შემდგარი და ყველაფერი რომ აი ძალიან კარგად მიგდით. Აი ესეთი შემართებით უნდა იყოთ. ეს რა არის? Ეს არის დათრგუნულობა, ეს არის სტაგნაცია. Აი თქვენი მდგომარეობა ასეთი ჩანს. Მიდრეკილება გაქვთ, მიდრეკილება, რომ აი რაღაცა ფიქრებში წახვიდეთ და ეს დრო და დრო ისე უშლის თქვენს ცხოვრებას ხელს, რომ წინ წახვიდეთ, ისე აფერხებს, რომ თქვენ რომ იცოდეთ, საერთოდ აღარ მიცემდით თქვენს თავს უფლებას, რომ აი ასეთ ფიქრებში, ასეთ დამრგუნებულ ფიქრებში წახვიდეთ. ნახოთ ახლა, აი ამ ყველაფრის გათვალისწინებით, უკვე ვილაპარაკეთ სულის, ასე ვთქვათ, სამკურნალო საშუალებებზე. Რომ არ უნდა იფიქროთ აი ესეთ დამთკურნელ რაღაცებზე, ნახოთ აბა. Და თქვენი მომავალი. თქვენი მომავალი რა მოდის თქვენკენ, შევხედოთ. რა მოდის თქვენკენ? Წარსულ ჩაბარდება თქვენი მიამიტი ნაბიჯები, თქვენი სულელური ნაბიჯები, რომლითაც ძალიან ისეთი, რო თქვენ უკვე იწუნიეთ და რაღაცა ისეთი განსაცდელები ნახეთ. ეს ყველაფერი წარსულშია. გამოწვევა ჩანს ასეთი, რომ თქვენგან სამყარო ითხოვს რაღაც მეტ აქტივობას და იცით რას კიდევ, რომ უკვე დრო არის, რომ იფიქროთ უფრო მეტზე, უფრო მეტ წარმატებაზე. თქვენ რაღაცა აი ეხლა რა პერიოდსაც გადიხართ, რა გზაზედაც გახართ, ხო, ეს გზა უნდა შეცვალოთ. იმიტომ რომ ეს არის ერთგვარად, მოდით ასე ვთქვათ, წარუმატებელი გზა. ცხოვრება ჩვენ ძალიან ბევრ ვარიანტებს გვთავაზობს. ყველა ეს ვარიანტი არის ჩვენს ბედის ხაზზე. შეცვალეთ თქვენი კურსი, იმიტომ რომ აქ ჩანს, რომ ის კურსი, რომლითაც თქვენ მიდიხართ, დიდ ვერაფერს ვერ გთავაზობთ. ამიტომ შეცვალეთ. შეცვალეთ და აბა სხვა გზით წადით რაღაცეები. მიდგომა თქვენი აზროვნება, კი ბატონო, ნახეთ. Აქ ჩანს ესეთი პიროვნება, რომელიც ცოტა არ იყოს ენერგიას გართმევთ. ეს დაკავშირებულია ორგულობასთან, ეს დაკავშირებულია ღალატთან. და ნახეთ, ეს დაკავშირებულია სიყვარულთან.
აქ ჩანს კიდევ ნახეთ ესეთი რვიანის კვერთხები ჩანს, რომ პერსპექტივა გეძლევათ, ძალიან კარგი შანსი გეძლევათ, რომელიც თქვენ უნდა გამოიყენოთ. არავითარ შემთხვევაში გვერდი არა უაროთ ამ შანსს, იმიტომ რომ თქვენზეა დამოკიდებული თქვენი, რა ვიტყვი, მომავალი ბედი, თქვენი ხვალინდელი დღე. Când unde განავითაროთ აი ეს თორე, ეს უკან დაიხევს და ვინც ის ესეთი პერსპექტივა როდის გექნებათ კიდევ შანსი, ასე ვთქვათ. Აი ნახეთ რა შანსი გაქვთ თქვენ, აი. აი ნახეთ. Მონეტების მეფე ამოვიდა. Თუ ახლა მამაკაცები მიყურებენ, მათვის უშუალოდ მათვის იქნება ეს ინფორმაცია. Თუ ქალები მიყურებენ, მაშინ მათი მეუღლები, ან მათი ну, მათი მეგობრები, მათი პარტნიორები იქნებიან ასეთი წარმატებულები. Ეს არის მონეტების მეფე, რომელიც არის უხვი, ქველმოქმედი, ბრძენი, ჭკვიანი, სერიოზული. Როგორც მეუღლე შესანიშნავი მეუღლეა, როგორც მეგობარი შესანიშნავი მეგობარი, როგორც мама შესანიშნავი мама, მოკლედ მე ძალიან მიყვარს ეს არკანი, ძალიან მიყვარს ეს მამაკაცი. ჭკვიანი, გონიერი მამაკაცია, შეცდომას ადვილად არ უშვებს. Არ არის იმპულსური, არ არის ვნებებს აყოლილი, არის ერთგული. აი ესეთი პიროვნება გელოდებათ თქვენ მომავალში. Შეგიძლიათ დაასკრინოთ, შეინახოთ. Შეინახოთ და ეს იმუშავებს ეს პროგრამა თქვენთან მიმართებაში. Კარგით, აი ასეთი ინფორმაცია ამოვიდა თქვენთვის შემოკარგებო წრიული ტაროს მიერ. Და ჩვენ ვისაუბრეთ რაზე? Რასაც გეგმავთ, რაც გინდათ რომ მოხდეს, მალე, მალე. მალე გინდათ რომ რაღაცა მოხდეს. Ხო, წრიულმა ტარომ დაინახა თუ აი ეს თქვენი ჩანაფიქრები სად არის დაუშვათ, ზოგი წარსულშია, ზოგი მომავლიდან მოდის, გამოწვევები გაჩვენათ თუ როგორ უნდა მოიქცეთ, აგრეთვე წყალქვეშა დინებები რა უნდა იცოდეთ და რა არიცით, აი ესეთი რაღაცები. ესე იგი, თქვენი სურვილი, თქვენი მომავლის სურვილი და მოდით ასე დავარქვათ აი ამ საჯო გაშლას, რაც გინდათ რომ ასრულდეს, როგორ ხედავს წრიული ტარო. აი ასე ერქმევა აი ამ საჯარო გაშლას. Რაც გინდათ რომ ასრულდეს, რაც გინდათ რომ მოხდეს მომავალში. დიდი მადლობა რომ მიყურეთ, დიდი მადლობა რომ მისმინეთ, გამოხატეთ თქვენი მადლიერება, ვიდეოს ქვემოთ დააწყაბეთ და ლაიქეთ, თითოეული თქვენი ლაიქი ძალიან მნიშვნელოვანია ჩემთვის, ტაროსთვის, თქვენთვის და ტაროს არხის წარმატება განვითარებისთვის. Personalura taros kartis gashlis surveltatvis shegakhsenet chem telefonis nomers 599 577 343, vimeureb 599 577 343 da amireget da mimesijet da vtkvat dro saati da gavshalot tkventvis taro tkvensave shekitkhobze tkvenive chartulobit minda gisurot jamrteloba bedinereba kargat qopna da dae tkveni chanapikri აქ სრულებოდეთ ძალიან ძალიან მალე. მომავალ შეხვედრამდე.